კი ბატონო, რუსთავი ორ სამხელშეკრულების შედეგად უნდა მიიღო 6.700.000 ლარი. საბოლოო ჯამში სანგარიშო პერიოდი დასრულდა ისე, რომ რუსთავი ორის დეკლარირებულმა ზარალმა ნაცვლად იმისა, რომ უნდა შეედგინა, ასე ვთქვათ, მოგება, მისმა დეკლარირებულმა ზარალმა შეადგინა 7.400.000 ლარი იმ პირობებში, როდესაც იმავე პერიოდში ინტერმედია პლუსის მიერ დეკლარირებულმა მოგებამ შეადგინა 8.700.000 ლარი. შესაბამისად, ინტერმედია პლუს არსებული და დეკლარირებული შემოსავლების მიხედვით ჰქონდა სრული შესაძლებლობა ფინანსური კუთხით, რომ მოეხდინა ანგარიშწორება რუსთავი ორთან იმ ხელშეკრულების საფუძველზე ვალდებულებების შესრულების გზით, რაც შედგენილ იქნა 2015 წლის 16 იანვარს, თუმცა ნიკაგო არამიანს მიერ, რომელიც იყო უმაღლესი ხელმძღვანელობითი და წარმომადგენლობითი უფლებამოსილების მქონე თანამდებობის პირი სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორში, არ იქნა მოთხოვნილი ეს თანხა. შედეგად, სამაუწყებლო კომპანია რუსთავი ორმა მიიღო 6.700.000 ლარის ზარალი.